ამ ტიპოს მეგობრებო, ჯეო გეიმ ჰოლიკი და ბლეკ შადოუ გეიმერია თქვენთან და მოგესალმებით, მოგესალმებით. ო, მოაგზელებთ როგორც იქნა. მე ყველაფერს მოვჭი და გავაკეთოთ შემდეგ ის ლოვ ნახოთ. აი აქ ურტყავ ახლა მე, ურტყავ რა ზღვაში ვარ შემოსული რა აქსევით. ო და ქიმერიელების ბოლო ის არის ეს დასახლება და და მარტყეს ის აი რა ქვია ზღვაზე წყნარი ამინდია შიდად მიდიან ნახოთ აბა ერთი ნახოთ რა სიზავე შევხედოთ ახლა შევხედოთ და ქსელო კიდელები ჩემთან მოვიდნენ რატომღაც ჩემ ქალაქში You are wise enough not to sit idly upon the bank. Bactrium thos, Vaeni Sayuzs. Eomeba vis, Parfias eomeba, Selevkidebs eomeba. Ah, Selevkidebi ik midian etqoba chemze imatsaze imito movidan tsagan. Bactria sada aris, aketro aris? Ah, chvengan marjuni vari Parfias da imisikit. Ekhla nakhe, mara Vaeni Sayuzs thos marto. და ფულები რომ მომწეს თან? უეჭველი ჩაგიტრებს ეგ ბზოლაში რა. ეხლა მე 1500 ვთხო. ვა, პირდაპირ 1000 დამიწერა, ეგეთი ძლიერები არიან. 2000 ვთხოვდი. მე რა, ეხლა ომის გამოცხადებაზე ყოველთვის შემიძლია უარი უთხრა. ხო, მაგრამ მე რაღაც პრესტიჟი გეკარგება თუ რაღაცა რა. ეგ ხო, მაგრამ ეგ პრესტიჟი ხლა მაინც დამეკარგება ტრაპეზონს რომ დავარტყო. ვა, ჩერტი. კაი, 2000 არ ამგონი არ 2000 მომცენ ახლა მე ამათმა. აბოთ სადოთ მაინც. As all the gods look down. არა, არაფერს არ მაძლევენ ისე ისე. არა, არ მინდა ძმობაში ეგრე. ისეო არა ესეო კიდე კარგად ჩანდებოდ თქვა. I am saddened that Athena has not given us wisdom to see the merits of our noble offer. ეგ არაფერი წყალს დალევენ გადაუვლით. სპარტა მოდის შავ ზღვაში ბიჭო. ეე, იყარი დამარტყავენ თქო? აბა გემები არა ყავთო. მეზარბაზნები არა ყავთო ვინძახთ. შემოვიდნენ რა ვიცი თავიანთი გემები ზოა. აა, მაშინ შენ ხო ყავს მებრძოლი გემები, შენ შეგიძლია ამათ მოუკო. ბიჭო, მეოთხეც მაჩვენებს იმას რა, პროცენტს რა. მოდი ერთი საზღვაო ბრძოლაც ვიბრძოლოთ რა. ოკეი. ოუ, რამდენები არიან, ბიჭო? ჰმ, ბევრი არიან ძალიან, მაგრამ არც ერთი ის არ აყავთ რა. მებრძოლი გემი. რომელიც იმას ისრის ხო ხედავ? მარბალიც. გენერალი ხო, მაგით უნდა რამეფრად გენერლის გემის უნდა დაუშვა. აზი არა ვარ ახლა აქ ეს საზღვაო ბრძოლის რა. და გვერდიდან უნდა დაუყენო გემი რო ესროლონ თუ როგორ არის. საიდანაც საწუდენენ იქიდან ესრიან რა იტოქში. მიხდე? აა, პროსტა აბორდაჟზე თუ წამოვიდნენ, მშვილდოსნებს ეგრევე მოუგებენ. მალე უგებენ რა იტოქში და. ანუ თუ გადმოსხეს ხო ჯარები ჩემს? ხო, ხო, თუ დაიტაკა იმისი გემი შენგემს, გადმოდიან მერე შენზე. აა, შენ თუ დაიტაკე შენები გადადიან იმაზე რა. აგე გაიჩითა გემი. და ეს საომარი გემებია და შენი სად არის? არ ვიცი. პლამენი ვისტრელს ჩაურთო ამათ, ხო? იასნია რომ დაუწვან გემები. ხო, ხო, ხო. და გენერლის გემზე დაუმიზნა ეგრევე. ეს რა აქვს გენერალს? გენერალს აბიჩნი სნარიადი და პლამენი სნარიადი აქვს ჩართული ახლა. აჰა. კიდე აქვს კიბელი 20. რა ვიცი, სკორას კარაბლენა 20
գրեբկով, հո, ան ուպրո ստրապատ բայվոյ կլիչ, տարոյ տիխանի է, տա վադուշ եվ լենի է ուս։ Դա շենի սա տրանսպորտո գեմ է բի, ան պրինցիպ շիմա սու սա տրանսպորտո է բի խավս, հո։ Հո, հավիցի մի ալբոտ։ Այվ շեն սում վիլդոսն է բի խավս, կիարադա շուբոսն է բի ես ռոյիսրիան, սուստե բի արիան, իմիս շուբիանի բիս ծինա աղդեք, աբորդաժ զերոց ամովիլ։ Շեն մոգցե ես շուբոսն է բի, թուր ավուքնա։ Մեմ։ Թու իմը դավելու դու դա իսինի մոգցե։ Մոդի չարտ է դա ու նախոտ հապա սայդան մինե բի գայիչի թե բի անդա մերը գադավ ծղիտոտ։ Այս է խուար գադավ ագադավ ոտքուր այս են դու։ Գեներ ասնումդատ ու է մարդո սամազերո ծամովի դեն դա մոգի կլան ինսիքն է բա։ Դա են ծու դիտվ են թույս։ Այս է ոսպատանո չավորդոտ։ Ուղ չ К ним подходят свежие силы. Эго и чит на чем ими. Амат генерал Сверпаулов. Мог цес из джареби. Йоу. Ага. Այս է մեղ ուկան ու դավիխի ու էխլող էլ ավարի են չիշեն ու դագել ու տորա։ Հո։ Նրավի։ Դու մետի ուկան վեր մողդի ուար։ Արա ուկան կից ամոխալ ռոգոր առամ։ Հո մար արա ազրիակ եգրե ուկան ծասուլաս։ Տակ։ Այս ակ իտեշ եմ ու մի երտն են միակ։ Համ գենսաց մոգցեմ։ Տակ։ Նա, հա, ոկեյ։ Է գա ուշո գեներալմը պիրոլի զալբի։ Կայը։ Է, իս ռոլ է տկե, չէ միս է ոտք է նա։ Եգեն նելա իսրի անելա, արշի է չեխո, արշի է չեխո, արշի է չեխո իմատ։ Արա, իմատ գեներալ սվես որիմ է։ Եգ արի գեներալի։ Ո։ Հեց ավի դա մե որ ազալբի դա ացի լամ չէ միս Վիճո, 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 ադամ իշո եմ իսմա գեներամը։ Է, աբարդաշ ձեկ ադմովին են իսախորը միսինի։ Երդի գեմի դավ կարգերա։ Աշկարաբլ բերութ նա աբարդաշ։ Է, ումա գեպս։ Մոյցա, մոյցա։ Наш корабль берут на абордаж. Пичо, пичо, абордаж я бичами дали сам, а ты дедава тебе. Пичо, ам генерли сима, срато вервихене, вераперс, верц паево и клич, верц паро и дыхание, да вераперс. Ааак. Ааак, и гуэлла периак. Այգ ամիկցի ես ամատի դետավատիր եմ է։ Միդի միդի շենց գադատի աբարդաշս է։ Ունիչտոժն ծելի ատրյատ։ Միջով էր գա արդգես ամ գեներալ, ամատի։
მაგათ ახლა ჩვენ იმ შილოსნებით ვეცდები. Наши остались без снаряжения. Мохия имтма генералма? Хо, э, мохия. О. О. Такай. Наши бегут с поля боя. Какой позор. Он чемеби гарбиан бломат ра. Ау, акедан шидоснеби модиан. Бичо, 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 бичо. Ну нервюлап. Акет მეორე მხრიდან, э. Уничтожен целый отряд. ეს გენერალი აბორდაჟზე რატო გადადის, э? არიცი, არიცი, გამოიყვანე უკან არ მივიდეს. На нашего военачальника напали. გადავიდა აბორდაჟზე ეს ჩემისა ესა. მომეხმარი აქ. მოვდივარ. ბიჭო, ვერაფერს ვერ ვთავ, ვერც ბაევოი კლიჩს, ვერც ტაროედი ხანიას, ვერც ვადუშევლენიას და ვერაფერს. Your orders, my lord. Наш корабль берут на абордаж. ბიჭო, ესეც აბორდაჟზე მიდის, თუ რა ხდება, ვეღარ გავიგე. გავთავდა თალბათ. არა, მე ხლა იმიტომ მოიყვანე სპეციალობა დაბორდაჟზე. ე, გენერალი გამიქცეს. Какой позор. ე, ხარაუშოს, ხარაუშოს. აუ, რამდენები არიან. ერთი გემი გადამრჩა. ეს წითელი და ყვითელი რა პონტია? ყვითელი ჩვენია? ხო. Наш военачальник погиб. Эх. Transport ready and waiting. Attack! Ships at your command. Weapons ready. Сам бევრი მშვილოსნები არა ნახე ამ შუა დაგვესრიან. ხო. არა ბიჭო. ამას რას მოუგებთ თო? არა, ამათ უკვე ვეღარ ძალიან ბევრი არიან. თეთრი ფლაგი მიეც. არა აქვს. ვაფშე აღარავინ აღარ ამყავს თო ისმის. არა. Transport ready for orders. Take aim. Наш корабль берут на абордаж. ბიჭო, შენ Ага, ეს ორი გემი. Наш корабль берут на абордаж. ეს მოგვიგებენ ეს დამპლები თუ. ლეო ჩამწეს ახატო. Наши остались без снаряжения. მოხი აქედან შენი დედა ვატირე, ვერც გამყავს გემი. არა, გემები ძნელი სამოძრავებელი ეგრევე არ გაიქცევიან. Transport ships at your command. Transport. Наши бегут с поля боя. Какой позор. Transport ready and waiting. ბიჭო, ეჯახებიან რაღაცებს ეს გემები თო? ერთი მეორეს ალბათ. მეურა გადმოხდნენ ტიპები ნახე რა. ხო, მაგარია ძა. Наш корабль берут на абордаж. ესე იგი, აქ წითელი რო არის, მეტი ვაგებთ, ხო? აჰა. მოიყვანე მე. აკეთო. ვა.
вражеский военачальник убито. А, мара ჩვენებიც. Папхуробен. Да гарбиан. Эшენი. Целый отряд. Охиет амати дедаватиреме. Момехмаре акет ბიჯო. ვერ მოვტივარ, ვერა. Всё, გამაქციე სახაც რა. არა შანსი არ არის, არა ძალიან ბევრი შემოვიდნენ. და თან ძალიან მალე დაგვიჭირეს რა, შორიდან უნდა დაგვეცადა ჯერ. არ მყავდა მე кайმს როლელები და იმიტომ. აჰა. Уничтожен целый. Давай, გავიქეცით ბიჭები. აბარდაშზე როცა ხარ ვეღარ გარბი ხარ რა. ორ რას ფრინავენ აქ, ბოლო გემი დარჩა ერთი ჩვენი. ო. Наши бегут с поля боя. Сиосенიც გაიქ. Случайное поражение, рату დაწერა ვერ გავიგე. ბიჭო, ნახე რამდენი დაგვიხოცია, ე. 1180 კაც ჩვენ დაგვიხოცია 887 იმათ. ორჯერ მეტი ჩვენზე იყვნენ. ორჯერ კი არა, დაჟე ორნახევარჯერ მეტი. ერა გენერალი დამიგდეს ამათი დედავატირემე. ეს ქიმერია ხო ვერ მოვიშორე რა. მაშინ კაროჩე ესე უნდა დავარტყა რა წრე და შორიდან უნდა მივიყვანო ჯარები რა იმინა რა. მაგას უნდა ერთი 10 სულა. გადაჭიდე, კაი არ მაცდიან და. შენ ბლოკადაში ყავს პორტი მაგისი? არა, რა ბლოკადაში ვერ მივედი მაგის პორტამდე, ვაფშე ვერ მივედი. აი პორტზე რომ ისულიყავი, ხო? სავარაუდოდ ღირაღვაში ვერ გამოვიდოდნენ რა. ხა შიგრა ყველა მოვიდა იმინა რა, მაგისი მაქსიმუმი იყო ესა. კი, ანუ იყო ბანდ გემები, იყო ჯარი, იყო გარნიზონის ჯარი, ე აბსოლუტურად ყველა იყო მოსული. გარნიზონიც იყო? იმიტომ რომ ამ ძირითაც ორი დამხმარე მოხვა კიდე. ხო, არა, ეგენი ყავდა, არ იყო გარნიზონი, გარნიზონი იმინა კედლებში დაღაცო. არა, არა, ეგენი შემოდიან ხოლმე, როცა ის არის ბრძოლა ზღვაში. ე, აღარ იტვირთება შენ თან? არა, თუ რა ვიცი, გაივიცი, აი ვсё ჩაიგეთ. ე ჩამიძირეს ორივე გემი. და ნიუჟელი სულ გაგვანადგურეს კაცო. არა, დარჩა ვიღაცა ჩვენიან. ეხლა გამანადგურებენ რა აზრი აქვს. ახი სად მოხი ამ დებილმა ამან. ნიუხში. აქ აზრიც არა აქვს. კიდე სამნი არიან და საბრძოლო გემებით ნახეში. რა უკვე ავტო? ავტო მივეცი ხო აბა. ჩემ გაიქცნენ ესენიც. არა, ესენიც ალა გაიქცები. ეხლა ვაფშე ამახევენ ამ ფანაგორიას რა. ამ სულაზე არ ამბონი. ერთი გემი ჩაუძინე ხედავ? ერთი დარჩათ ხო? დანაკარგები. ო. უფ, ცოტა მოუკალით თო. ხო, მაგრამ ერთი გერი ერთი გემი ჩაეძირათ რა. აქ ფანაგორიაში უნდა დაიქირაო ეხლა. რას ელოდება დააჭირე რა. ისა, ამ ფანაგორიაში უნდა დაიქირაო. ო,
ერთი გენერალი მანდო გამოიყვანო ხა სასწრაფოდ. ბიჭო, რამ ხელა ჯარი შემოვიდა ქალაქში დაინახე. Так, пасыл им не удалось его убить. Жао? Покушение на убийство другие семейства. Зосима. Партия, династия Митридатов. Брали. Не интересно, чем Митридатес. Та исхлентав. Чиз. Хо. Та дачевес. Да, я скрыться от нападения. Окей. Карги. Так, амасрана военная подготовка. Садарис. We fight for you, my lord. Ага. Има герои, რომ ყავ ჯარში, има науция, ჯარებს. Хо, ეგ უწევს მაგრად. Ураშენ. ჩემსაც უკვე 3-3 ვერცხლი აქვს და 4-4 დაჟე ზოგს. Good, good. How can I be of assistance? Threading softly. Არ უჩეს უნდა აღვაშენო რა გემების გამოსაყვანი რა. კაცი, რა უნდა ქნაიცი, შენ უნდა ქნა. Istero slipping into the shadows my lord. გემებში ყავდეს მშვილდოსნებიც და შემტევებიც რა შუბოსნების კონტექსტში. შერაშალი ჩვენ ხლა აქ. აი ახლა ჯარები მოყავ აქ. დავიქირავებ ახლა თამპა ხოდო. როგორი დამჟერა ვიყავს? Aha. Not it then. I revel in destruction. მოწამლოთ აბა ჯარები თუ მოახერხეთ. Кутария ეს. Эй, дебили. Так. Вера, верхна. Так. იტოქში მოდი ახლა უცბად ნახოთ სადმე რამე მაკასა შენებელი თუ არა. სინოპაში ეს რას მიმაძლევს? დახოდოთ развлечения 60 ოქში პარიადაკავე ზახოთ 4. ო ახ გენაცვალე სინოპაში, მარა 2500 ღირს. ნიკომედიაში შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ეს რაში და ბლიზნება იუდილა პეხოტი პლუს 5 ატაკა პეხოტი ბლიზნება ია პინაბორე. ბიჭო, რამდენი რამე მაქვს ასაშენებელი და ფული არ მაქვს. რამდენი გაქვს? მე 5000 გამიხდა ახლა. 3600 მაქვს, მაგრამ იქით ის უნდა აღვაშენო გემების გამოსაყვანი ყველა ვარიანტში რა. სამისლა ამას უნდა და თან ეს ხის 2400. მე ერთი გენერალი უნდა ვიქირაო აქ რა, ფანაგორიაში თორე უეჭველი დამარტყავა. და ჯარი ხო მინდა რა ცოტა. კაპიშიკი შეიძლება გრაჟდანი სადნიკი. და სამაშენოთ. მიდი შენ მიხედე მე ორ წუთში მოვალ რა. მიდი, მიდი. ნახოთ აბა, ნახოთ ახლა რას გავაკეთებთ აქ ჩვენა. ნუ ჯარები გვინდა ყველა ვარიანტში რომ დავიქირაოთ. აგენტი ხوار მივაქირაოთ რამე, ჰა?
მაგალითად ეუ რა ძვირიღის ჩ და походу შემიძლია დავიქირავო ესეც. მითრიდატებიდან არის ეს, ავტორიტეტი ერთი აქვს. ეს არ არის მითრიდატებიდან. Наба назначение бим наход. Оу, радзвиригис. Назначение, назначение. Гирс, цан звири аци уке деда уте. Парламентчи როგორა გაქვს თუ სენატში საქმე? Сенатში მაქ 58 ჩემი. 42 იმათ შესაბამისად. 42 იმათ, ხო. მე 64 მაქვს. Вас все уважают. Вас все уважают, но не все слушают сау. Так, видео, ехала, крахтевай ци. At your command. Мне мизерия вы стоите на вершине, поддерживая равновесие и не угрожая никому. О. О, молодец. How may I serve Pontus? Так. Каждый сами горц бегинери. Горц бегинери, восточники, восточные лучники. Vamos pegar la chine de mene. Так, моди джареби да викираот. О, биджуак. Амаси яши рато викирао филдос непс. Верцни комедияши. Ва, филдоснемзе за андархеули мак, эсе ги арауто. Кай. Машвин. Амас вер моуцқе верафери диверсия. Верато. აკეთა არმას არმასამო სატავ თუ არსამასო არსამასატავ თუ არსამოსატა цаრიელი აქვს ვაფშე ეს არსამოსატა და ეს გესო კიდე ხო რა ხო ეს цаრიელი არის ეს ვაფშე მიდი აიღე რა ვიტოქში მე მოვრჩი რა დავი ვაჭრობით ვაჭრობით მე მგონი ყველასთან ვაჭრობისთანაც შემიძლი. ა ეპირს ვთხოვოთ აბა. Be welcome. If I can give you a fair answer, you will have it. My people are wealthy and ესენი რა გამწარებულები ყოფილან ჩვენზე რა.
Bach 3. Սեղա մեր իմ թխովա բակտրի ամ թխովա Հո Մագատ մագատ կալակեմի սաղեպաս պապիր է բեղա դա ու ես սելև գիտեմի դամաստրեմ են եխլա բլի Կայ մեր Նան մող ուգեմ են անարա սելև գիտեմի ռա Մեր ագոր ար մող ուգեմ են տո ույլակ էր դա Okay, I was thinking to myself. Давай, Чалич. Достойная смерть, достойная смерть. Винга мог да ме орегац. А ори генерал да ме прида. А, нерти плотис да ме оре пехос небис ра. О. Ահ ամը տրամդենի խոտր, այմի տոգ է ունեմ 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 դացամլ է բիջո, դացամլ է սենի, դացամլ է մի ամատի Արմի ունչտոշենա բրձոլիս թավի առախ կոնդետը Հլոտ Սու կուտի կոնդետ աշլիլ Այնցադ է խլավ է Շու ախուն Այս ունդա ավաշին ու խելավարի ենչի ես մածլուս մով գրեչիսկի բալիստա սմածլուս խազերա գրեչիսկի ոնագրս մածլուս հաղացավ կարուչ սամնայիր շիլդոսան սմածլուս դար աղացև սմածլուս հա որ ետս ոտխասիր ես դա ավաշին է բամաս Սեի սուխապոտն ու այն է, սուխապոտն է գույնդաջեր ես Ես ասէ, մետի մոգ սամը Եստի ես վիշվիլոտ, էր վիշվիլև գացով Սխա պարտեիս լիդերիս շվիլով աշի էի լեպավով Սպարտա մայի տարապուլ իրածանի եմ ճիրտե պարա Ակերթի գեներալի կաջերջիրովիտ խով, նու իմ էդի ամսուլազ յարդագարտկավ են Ամսուլազ է վերմում ծուտեպի եմ պրոստա Մեդիա Այլոտ Պուլս կացի շվիլի արից լեվարա Արա եխլա ուկե ձան Սթուլի իքն է բայի գամբավի բրատ Մող ուչ իր ես խողա Ուա մումցա ագեր պեր գամմա, խետա ուղ ութասի ուգրում Կա ումր ջուս Մեր թմա կա ումր ջուս մա, ու Հատո արգի դա տարգով ես ագլաշենի է շենի տետավատիր է, հա Աշին տագավոր անինապատյեն եկին դա, արոն դա ազխա
Договор о ненападении — это торговое соглашение Эртадарунда, Аргинда, Дарацаргинда, Омерт Марвокцеса. Ахтар Яшен. Ва, Ахтар Ям, Атаси Укрумум, Цазыха. Бичо, Рапи, Ритраунда, Ме, Эому, Мери, Ахчим. Эти Амати. Ох, кай, Атас Хутаси Укруда, Мигровда. Нека, Мец, Метхова, Магати, Теванту. Мне агарот хове. Вообще агарот хове. Я хамдит джареб шаутареб диверсиас. Перехват приказал. Ту отравление пиши. А ведь семи ли ту гамоги вида отравление. Рагат сама ицхо гамоги вад. Джоби ага отравление гамоги вида. Сцота ти майн чиат хелеп. Ормозда цхрамеди проценти. Диверсия вайска провалена. Шен ту ехла атати. Наш агент не удалось устроить диверсию. Атати кацит мовакрес размებში ეგაც კაი. Არა ჩაუვარდა ამ ჩემს ასამას. მეორე ხო აღარა ყავ, მეორე გამოუშვადმე კიდე ხა. აუ მე ვაფშე უნდა დავიქირაო კიდე დანარჩენი გეროების და სხვა იმეებში ჩაუსვა ჯარებში. მარა გეროისაც გააჩნია რა, რა მონაცემები აქვს ახლა პრინციპში ალბათ. Ой, ясния гаачния ба. Эхла амасак. Уй, эс. Я морчи ра. Ой, чай цамит. Ра иго. Ак, чеме героис рагаца асацеви хкония да. Мере шен ехла როგორ აუწევ მანდედა. მე მგონი აუწევ. Вера აუწევ ხა ჩემი სლო არის და. არა მგონია. Маши მე დამიწერდა წეღან რო რო გადმოგეცი სულა რო ეგ შენ შენ სულაზე აუწევ ახლა რა. ჰე მართალი ხარ, აღარ მაწევინებს დამპალი. კაი. და ასეივე და გუში აბა ერთი. Навход, навход, навход. Так, Селев კიდე წავიდა ბახტრიასთან. Ом საუბრთ. მე აჯარი წავიდა ხუთი კაცით. ნაუ, სადაყავს კიდე ხუები. Our enemies tremble at the thought of your might. აფინები მეუნებიან ეომეო ეპირსო, ეპირი სად არის? ეპირი არის აფინების ზემოთ. Моята пули да веомеби, ра проблема. 1000 окро моме, сада гак окро моме. Сад ари эпиреби гац. Атенис земот. А афинебис земот არის Спарта. Ара, афинебис кемот არის Спарта და кемот ранаირად არის ბიჭო, სუ Спарта არის афинебис гаршემო. Хо да имис იქი თანახე. Вер ხედავ შენ? Ай, короче, афинебидан. О, ხედავ, ხედავ, კი. Чрдило დასავლეთ. Атас არ მომცემს ალბათ, слабый акт. Бичо Спарта нахер ам хелаа чими. Охо-хо-хо нахер. 500 500 არ მომცემს. Your wits have obviously been stolen. Афинებს როგორაც უცხლებენ ეს სპარტელები, არ ვიცი რა. Азе моди მართლა ეხლა შევხედე რა ხელა გამხდარა ბიჭო. Ეგენი მე არ მაგათ ძალიან სერიოზული ჯარები ყავს თო.
მივალთ მაგამდეც ბიჯონ უგეშინია შენ დავაჩოქებთ სპარტასაც. ეს ვინჩა ქოლეს ამათმა. და ბანდიტები იყვნენ. სპარტასაც, კეისარიასაც, კეისარია კი და კეისარსაც. კეისარიასაც. დავაჩოქებთ. იცი ანეკდოტი კეისარიას. არა. კესოს ისეთი მოკლე კაბა იცვა, ისეთი მოკლე კაბა რომ ბესო უჩანდაო. Queso beso. Advance by sea or by mountain, sire. Port. შემდეგ სვლაზე შემიძლია მე დავარტყა უკვე ამათ. ძალიანაც კარგი იქნება. შემზათხა? ჯერ არა. ერთ ორ სვლაში ვიქნები. კაროჩი ამას რა აუწიო ახლა იმას ფიქრობ. პერიმეშენი ნაკარტის მივცე მაშინ ჩანდაბას რო პალკავისთან ერთად მეტი იაროს. ბიჭო, მთავარია ეს ჯარი გაუნადგუროთ ამას და ეგ არის რა. ეს უნდა გაუნადგუროთ და ეგ არის. ეხლა მე ერთ გეროის გამოვიყვან. ყურას ავარჯიშებ ჩემი გმირი. მე 6 რანგის ისინი მყავ 7 დოსნები და შურდოლოსნები პროსორად. ძალიანაც კაია. Так. Come join our ranks. Угу. Так. Ну я когда кидавებული ჯარები მოყოს ტყილად და უნდა გაუშვე ესენი. აღარ ამყოფნის ფულები 1500 დამჭირდა. კაროჩ, მივახარჯე მთელი ფული. აა, მოიცავა ექნები მე მომწეს. აბა სირაკებო. Good and noble friend. What an honor you do us. Come speak. არა ვარ თუ ჯიგრებიო. ტრაპეზონ მოიტაბა შენ მომწეს ფული, თორე თვალი მიჭირავს შენზე და როგორც მიმინოს წერზე. Hello. Patria. Sen kolkhebs ro mieci puli. 1000 momses tam. Mets momses. 1000. Ho. Jigrebi. Magra dujert etqoba ra. Aba unakhot ekhla iseni, ara iseni ar momtsemen alba. Greetings friend. Let us use our Patriots kai khela ro itsubeshi. Didia ki 1 2 3 4 5 6 provincia aqs. Selevkidebi savaraudot armomsemen, imitoro omshi arian.
smile upon us. Რა თქმა უნდა, არაო. Так, Пергамса вкითხოთ ახლა. I am eager to hear your embassy, inspired as it undoubtedly. We do not. Ოიცა Пергамს არ ვევაჭრებით? I am honored to greet such an ambassador of such worthy people. My ears. აი აფინებ აბა თქვენ მომეცით. I am eager to hear your embassy, inspired as it undoubtedly is. ისი მომცემები არიან ჩავენჩანტრები. სპარტა ამხელაზე ხო გადაჭიმული. Welcome, welcome. In a spirit of Olympian hospitality, I welcome you and will listen. Our treasuries are not full because we are given to I greet you as befits your reputation. Now, friend. Арау. Короче, арау да ну, да. Аба წავიდა ეხლა. ჯარების ვარჯიში. აბა ნახოთ. ჯარების კი არა და. ო, გამოვიდა აგენტს. კაია. ჩაუქენი. მოწამლე. კუჭი აუშალე? მეტყობა. აბა მეორე აგენტო შენც მოდი. ამას კიდე არ გამოუვიდა რა მკვდარია. და თან მეორე დაღმოაჩინეს. Okay. Guy, notch. აი საღოლ, ესე კარგია, ესე მალე რომ თავრე მოვა. მოწონს ხო? კი. დახოდ ის შე ისტოჩნიკავ. აიო. Из Нисеи прибыл торговец лошадями. Он утверждает, что продает лучшие лошади в мире. Пусть торгует, короче говоря. Да раз гишлис, ро? Ара, перспирикит, ра. Рагаца гапризам, дам пармат. რა გინდა და შენი მათი მოწამლა არ დაგავიწყდეს და ამბავი რავი შეათხელე ცოტა თორე აგი ჯარს ქირაობს ქალაქში ხედავ ის უყენიან ის ნიშანი აქვს მოვადეკი უკვე ამათ. ვისა კაცო? ვისა და იმათ ტრაპეზონს. ჩვენს ძმებს. მანდედან წუდები ქალაქ შემდეგ სვლაზე? კი. მაშინ წესით მეც უნდა მივწვდე ალბათ. რაჯანდაბათ მინდა ესენი ერთი ხომ ვერ მეტყვი. თუმცა შენ ცოტა ახლოს მიუახლოვდი კიდე მაგათ ტერიტორიაზე გადასვლა ხო შეიძლება? ვიჯო კი შემიძლია, მაგრამ რა თმინდა თო. აქედან მე მივწვევი, თან აქ ივსება ჩემი ჯარები. აა, ნაკრულები თუ ყავს კი. იმის მოხსნა არ დაგავიწყდეს, ოღონ ვერ დაარტყავ მარშის. ხო, ვიცი, ვიცი, ჯერ არ ვარტყო. უ, შენ кай გენერალი მოყავ, ბრატ, სამი. მაგარი გენერალი მოყავს, кай კი არა, ძალიან მაგარი გენერალი მოყავს. 3 6 7 ვარსკვლავი აქვს. ბიჭო
ვნახოთ ერთ დივერსიას თუ მოუწყობს. Ფუ შენი დედა ვადირე. ესეთი სირიკო როგორ არის ეს ჩემი აგენტი? ჩემი აგენტიც ეგეთია ერთი. არა და 4 ვარსკვლავი აქვს შენსაც თო. მარა. ვა, რაღაცა. პიცგებს აკეთებს ჩემთან ეს ისა და არ გამოგვაგდოს ტუნგლი. არ მინდა მისი შვილობა. ქვერაფერს ვერ ვაშენებ. აქ შეგვიძლია არმორი აუწიოთ, მარა გვინდა არმორი საწევა არ გვინდა, ამიტომ აქ ვიქირავთ ერთი ჯარი. 51 წლისაა და 3 ვარსკვლავი აქვს, ესაც კაი დებილია. 32 წლის და 2 ვარსკვლავით. ხა, ტუშპაში ხედავ შენ რა მაგარი ცხენოსნების ქირაობა შემიძლია? დამწმელი ცხენოსნების. კაი, ამერე. მაგებს მე ვქირავ უკვე. ჩემ ქალაქებში. აი კი არა, ძალიან მაგარია ე. იტოქში ამ ტრაპეზონს რო ავიღებ, ჯარებით მივდივარ ქვემოთ ბაქტრიისკენ. так ვიჩებ რა ხდება აბა აქეთ იგით დიპლომატიის მხრივ აფშესტენი პარია და ზღვისპირეთში კარგი მაქვს ცოტა ზემოთ მოიკოჭლებს ეს რა არის ბლაგასასტაიანი აჰა დედა ქალაქში კაი ბლაგასასტაიანი მაქვს და ყველგან კაი განვითარება მიდის გარდა გარდა იგი დერ ჩაურჩენილი ქალაქის ბაფიას უნდა დავარტყო მე ახლო მომავალში რა. так სპარტა იქით გაიზარდა კარგად და ეხლა საიწავა საინტერესოა ჩრდილოეთით გააგრძელებს თუ ჩრდილო აღმოსავლეთით წავა საინტერესოა. მოდი ბიჭო ვივაჭროთ არ გინდა? ჰაჰა, მოგწი მე შენ დამაცადე. ტრაპეზია ვიუაჭროთ რა. ტრაპეზონც კედლები არა აქვს, ესე რომ ძალიან არ გაახურებს. არც ამ ქალაქს არა აქვს კედლები, კაია. ტრაპეზონც როგორ არა აქვს, ბიჭო? არა, კაგე უყურებ და ღია არის ვაფშე. ო, არა აქვს. კაი ბატონი, მორჩი მაშინ მეც. ეს წამს, ეს რაშვება, ეს აკდგას ხო აკიდგეს. და გამოიყვანე კიდე ერთი იმისა, მიჭო ზემო წაიყვანე და ახმარებ წამლაში ან რაღაცაში და ნავარჯიშებს. ვეღარ გამომყავს აგენტებიც მო. აბა მეორე სადაც ყავ აქ ერთი ყო მარტო და ფანაგორიაში. მეორე სადაც ყავს? ფული აღარა მაქვს, ფული. აა. და აქსელოკიდები. აჰა, დაიძრა კომოთ. ჩაგიარეს ქორივით. You are wise enough not to say that. და რაუნდა და აბარანი შენ საიუზო. 1000 უკრო რომ მოგეციო, ეხლა შენც მიშველე, ხო? კიდე 4-400 მთავაზობს. მე რა ვთქო ეხლა ისეთი რომ არ დამთანხმდეს. უარი თქვიცე ეგრევე და ეგ არის რა. ან მოსთხოვ ერთი 4000. უკრო. ხო, ბევრს მოთხოვ. 2000 3000.
Abaranitsilni Soyuz, imas ar nishnobs, rom mi unda vigatsas sheutio. Modi 2019. Haha. Abaranitsilni Soyuz nishnobs, rom rogitsa vigatsa daartqos, magas shen unda shekhvide brzolashi ra. Ara, 400 mazleven. Mashin ar minda bakterian. Strong defenses. Didi mazloba 1000 okrosatvis, mara vera, kho? Kho ra. Meru arapirs ar mtkhoven. Imito ro magisi 2 tsali. Ეს მეფთხოვს, იმიტომ რომ სელევკიდები ჩემი მიწაზემოდიან, ჩემს მერე არიან ეთყობა და იმიტომ. ე წამოვიდა, ეს წამოვიდა, ხედავ. ახლა რამდენი მოდის, რამდენი? მოდი ხა. დედას უტილებ მე აქ ჩემი ჯარები თო. აჰა. ტრაპიზონმა მოიფიქრა. და მაინც და მაინც იმ ქალაქში ჩასვლა ჯარებისა და რომელი ქალაქიც მე მინდა. არ სამოსადაში. არ ჩაგეტვირთა? კი. ბიჭო, ბიჭო, 20 კაცი მოყავს ამისი. კიდე კაცოჩი. ნაკლულები არ არის? ოპა, მეორე იმას ვაძლევ რანგს. რა ქვია იმას, ბრონს. მიდი მე. ისავაშენი რა ქვია. კუზნიცა რა. და ნახე თეთრი ბრონები აქვთ. დასპეხი უროვნო 2. How may I serve Pontus? Desert spirit tough man. By sea or by mountain? Так. ახლა ყველა უნდა გავზმანო მე აქ. მაგრამ ყველას გაზმანო ძალიან ძვირი დამიჯდება ბიჭო. ათას ხუთასი ოქრო მიიჯდება ყველას გაზმანო ასე ხარ შენა? არა, იგი ჯარები ვიქირავე გმირში უნია მე. I see or by mountain sire. Poseidon guide me. შენ ვერ უტევ ბიჭო იმას ტრაპიზუნც? ჯარი გადამყავს ჯერ იქ. ხო, აქეთ არავინ არ ყავს ვაფშე და ეს ჯარი გეყოფა თო. აი ხა შემდეგ სვლაზე მე რო დავარტყო, შენც უნდა დაარტყა რა. მე ამათ მოუყომარებ. 14 კაცი ყავს. 14-იც მე მყავს. გარნიზონში კიდე ყავს 12. აუ, 12 12-იანი გარნიზონი ყავს თო. Any man who drops at your command. შენო აქ წამოხვიდე. აი აქა. სადა? ზევით, ზევით, ზევით. რა ძირითადი ძალები რო გაუნადგუროთ ამას. ზევით აქ სადმე რო დადგერო. მე რო დავარტყო რო დამეხმარო რა. შეიძლება. ხო, ეს ძირითადი ძალები რო გაუნადგუროთ და მე ტრაპიზონს ავიღებთ რა. ოღონდ შენ არ დაარტყა ამ ქალაქს. ხო, მიესმინა. თუ გინდა მარშზე დადეგ. მარშზე რომ დადგები, მე მგონი ვერ გეხმარები. როგორ ვერ მეხმარები? მეტი აღარ მოდის ჩემი მარშით. აა, მარშით მოიცა მოვა ეგ ამ. მარშით მოვა, კაცო. Poseidon guide me. Всё? Всё, გაჩერდა მანდ. ეხლა არ დაგლიზო, ეხლა არ გინდა შემდეგ სვლაზე დღიზე. არა, კაცო, ეხლა ვერ გვიჯავ ამათ. აინც მოუგებ ამათ. რავი რა ჯარები ყავს რო? არც არაფერი. მოიცადე მოუწამლავ. ერთი ორს ვიქირავებ კიდე და მოიცა მოუწამლავ. ე, ვერაც მე ვერა ვხედავ რა ჯარები ყავს. მოიცა. მე ვხედავ. ერთი ცხენოსანი ყავს, ერთი შროინსროიან. ქალაქში ყავ ოხრად. კიდე ვერ გააკეთ ამ კვდარმაში. 12-იანი ყავს ხო ქალაქში. ტრაპიზონში. ტრაპიზონში 10 ისა და 2 გემი.
Так, я мусорал мюце с саботажи. Подожог урон, ну-ка. Шанс где успеха в любом. Шанс избил. А, вот есть кондес. Вот еще один майнц моцам лесени. Руада, орихо. Схарат, хутмет. Ceg e sura da mici de pe o. E s-o mici de pe atas cu tasi o croco. Se bata nu ce o sate scoala ni bronșii. Aki de. O sui chira vip. Hoda e opara. Так. Так, давай расшли до ухарджу. Кай, назначение вообще до ухарджу. Am generat săracu. Es Romelia. Gero iar mi da mi-a. Generat săracu, ca să rogur gavi. Da, țăria, zed. Polcovodzeț, ar pe țara țăria. Nogura ceria. Sad. Sad da shedi imashi, ai meniuši ra. Ara, ai akromeli dgas, akromeli dgas, imas, ai akromeli dgas. Magasa ta ceria. Efekt, ai sa rakhu, efekti. Palkavodzhit da khvevit ra sakheli ta ceria ra. Agapi, a, agapia. Ui, ek svat duprosi qopila akha bicho. Кай, моди, я сдал ничего. Анте. Все. Нори. Амирида. Ироди. Метродора. Торей. Келей. Афиди. А медамицера я хлопаю, вы стоите на вершине, поддерживая равновесие и не угрожая никому. Ироди. Окей. Айда вошла. Шаубере. Ау, устроите налет на... Поселение или торговый путь. Следующая фракция Эпир.
აუ ძალიან ბევრი ხალხი თმოდის ისა ბიჭო ვასტანი რაბოვო ამის დედა ვატირე მე კაროჩი რა შენ კიდე ცოტა ყავს აქა ეგენი აუცილებლად მოამზადე ეგ გადაიყვანე იმაზე აი ტიპები მისემოთ ფანაგორიაში რაზე გადავიყვანო ისრები გიწერია გიხატია მოსამზადებლად იმიტომ რომ ძალიან დიდი ჯარით მოდის ის ძალიან დიდი ჯარით არა იმითი მოდის კაცო 20 კაცი გარნიზონში წავს ხალხი რავი მე გითხარ შო მე აღარავინ აღარ ამყავს აბიულიაიმ ვაინო კეპატიჟები ომში ძმაო მათი მოკავშირე კი ხარ, მაგრამ. ვუსტოპეთ ზა ფრაქციო კოლხიდან. ოჰო, დავედით. ჰე, გაწითდა. ვა, ნახე რა მხელა უპირატესობა აქვს იმათ დავატირედო. აუ, ვერ გეხმარები? ვერა. აუ ხო გითხარი თო მიდი მიდი კაცო ამ ბრძოლას მოვიგებთ მე ოთხედით კვირა ვიღაცა გლეხები ყავთო მე მაგარი ჯარი ყავს ზან კარგია ისა წესით მინდორში ხვდებით შილდოს ნე მიყავს სულაზე ხარ. მაგრამ მე 4 რანგის შილდოს ნე მიყავს თან ვერც. მინდორში ხვდებით. კრიალ მინდორში. დი არის მარტო ძალიან ბევრი შილდოს ნე რო ყავს და დაფარვა კიდე არ შეგიძლია ქეითი ჯარით. ხო, ბაზარი არ არის ვიცი რა ცუდი არის. ну ეხა მე თუ წავაგე შემდეგ დარტყმაზე შენ მოიგებ რა. მარა შენ რო აიღო ეს ქალაქი არ მაწყობს. ცხენოსნებიც არ წაიყვანო ძალიან შორს რო რაღაცა იყოს. იმას არ აყოს. ცხენოსნები ერთი ყავს მე მგონი. არა, სამი ყავს. იმას ყავს ცხენოსნები როგორ არ აყოს. ხო, იმასაც სამი. იმას დამტყველი ცხენოსნები ყავს. მე ჩაიტვირთა. ხო, ჩემთანაც. არ შენ გაძლევ ამათ რა. აი აქ დადექი რა გორაზე. აი აქ. так, ხა დავანაწილოთ ესენი. აგენიც გორაზე დგანან. ჩემ გენერალს აქვს ბაევოი კლიკი. აა მეરે აქვს პრიზნაკს კოს პლიჩენიო ეს რა არის, არ ვიცი. ეს შენებისთვის იქნება. сплатить ряды. То воодушевление აქვს კიდე. შილდოსნები და გააერთიან ერთ იმაში, გაიგე, არმიაში და დააყენე ორ ხაზად. რო ამ ხელაზე არ იყვნენ გაშლილები. და დააყენე ქვეითების უკან. მაგათ თუ გინდა, походу ის ჩაურთე.
თუ აქვთ სვისტი აშიები? სვისტი აშიები კი აქვთ, მაგრამ ჩაურთო. სანამ ახლოს მოვლენ ისინი, რო ეს რომ მე გამორთვალე. ბიჭო, კი, მაგრამ შენ თავზე რო გადაგიფრეს, ეგენი შენს გაკარგვინებს იმას. ნუ შევხედავთ პირველ ზალბზე და მე გამორთავ თუ მაინც ამაინც ეგრე. აჰა, ჩაურთე. არ ვიცავდით რა. ვერ ხედავენ. დაიძრა იმის ერთი ჯარი. გენერალი მოძრაობს იქ რაღაც. იმათ უნდა შემოგვიდიონ ყველა ვარიანტი ჩვენ არ გვაწყობს შეტევა რა. ჰმმ, თანიმად მეორე ყავთ თო. ჩვენ უნდა შემოუხოცოთ სანამ მოვლენ ჩვენთან, მაგრამ არ მოვლენ ეს ბოზები რა. ახლავე გამოვიტყვება მათ. ოუ, რამხელა პიკინორები ყავთ, აა ჩართეს იმათმა პიკები. არ მოდიან ესენი არაპირებენ, ნახე პიკებმა გაამზადეს დაცვაში ჩადგნენ. უნდა გამოვიტყო რა, სხვა გზა არ აქვს. აი მათ შილდოსნები ყავთ. ოქი, ყოლია, ნახე. 1 2 4 5 ატრიადი ყავთ. წინსო შილდებიდან. დანარჩენები დამალულები არიან სადღაც. მაშინ აქედან მოვალ. ახე მოხიეს ამახრებმა ამათმა. კანეშნა თუ. Мы обнаружили засаду врага. Мидас მეუბნე. Где оба? ეგენი დაინახეს ეთყობა მე რა ვიცი. წამოვიდნენ აქეთკენ. ახლოს არ მიხვიდეთ თორე ეგრევე ამოხოცავენ ახლა მაგათ მომ ზალპი მისცენ. არა, ეს არის შუბებსის. შუბის როლები ყავს ეგენი? მესამეგეთი. არა, მესამე. ჩყდება შენი ხმა რა შუები და. მესამე ქვეების რო ისრიან ისინი არიან და ორი ქვე ორი ყავს შურდოლოს, ანუ ორი ყავს. Мы обнаружили засаду врага. გამიქი გამოიქეც არ დაგიჭირონ. Мы обнаружили засаду врага. Зурксномиушер. წამოვიდნენ აქეთ ბიჭო, რა სქია ზურკსნომიუშერ. ე, წამოვიდნენ, დაიძრენ, ხედავ? ოხოხოხოხოხო, რას მორბიან. აჩქარებული გაქვს თუ რა? რას მორბიან შენ? არა, რა აჩქარებული. აჰო, გადაულ ბიჭო. ბიჭებო, არ ჩაიფსათ? ორი კაცი დამიბრიდეს ამათი დედაო. დაიღალეთ თქვენ თუ რა მოგივიდათო. ახე უკან მიდიან ეს ახრები ესენი. კაი, გაიშალეთ, ისე გაიშალეთ. Мы обнаружили засаду врага. ბიჭო, ემატებათ და ემატებათ იმათ ხალხიო. აო, ჩასაფრებულები იყვნენ და. მოხი. ოჰ, დაგიწინეს. წამოდი თქვენ, ჩემისებო თქვენ, არ მოდიან აზე ხარ. ბიჭო, არც ეგენი არიან უტინოები. როგორც ჩანს, არ არიან. ხوار
გადავინაცვლოთ წინ, ჰა? Мы обнаружили засаду врага. Давай, мухит. Садовай. Ай, камде ხო არ გადავიდეთ? Ай, цаде რა დროს ეგ არის თუ? ნახე, არ მომწდებიეთ ეს დამპლები ესეთი თუ. გადავიდეთ ამის დედაც ვატირე რა. აჰა. მაიცა, ნუ მირბიხარ ეგრე დაიც. ჩემებზე წინ არ დადგე. ესენი ვინები მოყავს ამას? როისრიან. შურდულოსნები. ეხოტა არის? არა, შურდულოსნები. ეხოტაა, ხო? ხო. მათი დედა არ ვატირე მე. ესე მაგათ ეხა რომ დახკრა ხელჩართულში. ჭიჟოლიევი სტრელე წავიდა. არა, ეგენი უფრო დაკოცავენ, შენ უნდა გაიტანო ეგენი, გატანკო უნდა. რას დამხოცავენ ბიჭო? ესე მაგარი შილდოსნები მოყავს მე. ერთი სვისიაში ესროლე. ე, შენებს ჩამო დაუწიეს. იმიტომ რომ სისტიაში ვესროლე. ვა. ბიჭო, ეგენი მეც გიკლავენ და გატანკე გეუნები. რანაირად მიკლავენ ბიჭო მეც თო 98 კაცი ერთია 66 მეორეში. ნავი ეგენი სპეციალურად მაგისტი არიან. მე 94 კაცზე ჩამოვიდა უკვე. 53 51 ერთი წესროლეთ და წამოვედით. კარგია, კარგი ბიჭები ხართ. წამოთ. წამო. მარცხენა ფრთიდან ცხენოსნები მორბიან. ხო, ხედავ ამათ, ხა ჩავჭრი მე. Наши ряды дрогнули. ვაი, ვირა სადა თუ? სად არის ჩემი გენერალი ბიჭო? ეს ხო არ უბერავს ბიჭო, საიდან მორბის ამისი? სად არის? წამოდი შენი. იხ. ამოეთრია გზევით შენი. ე, ხან შილოსნებო, დააყარეთ ბიჭო, მოვიდნენ. Наши бегут с поля боя. Какой позор. დასხე ამათი. სვისტიაშები გამოურთე. აი, მარჯვენა ფლანგზე ჩვენები ციმციმებენ. ო, ვიცი, ხედავ. გენერალს რამე მიუთით იქითკენ. Наши бегут с поля боя. Вах, ჩემი კაი, გავაქციეს.
Мне ещё до снима дааqaron imat ek. О, сени морбиана. Я вот симсиме сени. Наши остались без снаряжения. Тамуди генералу, ха шеншен ихо гаакети ара. Тамуди метки акет метки ше чеми сашен. Наши бегут с поля боя. Какой позор. Ракацига данча генералши дуа. Шен агара косара вин. Ки ори патара разми. Эй, арам слаз яруна гетлиза. Иди гада урбине амати. Охи акете. Чаджиробит ара гвак майд суди шансеби, როგორ гац ფილოსნე მომდა ივაშკაცონ ეხლა რა. ვაშკაცობენ რა შეუძლიათ და მეტი რა. Миди миди миди. Наши бегут с поля боя. Какой позор. Ერთი რაზ მიღადარჩა ჩვენების ქვეითები უფრო სწორად. აცმცმდნენ ჩვენები. Наш военачальник погиб. Ау. Эсени вис миздевен эс чем исеби эсени, ха? Уничтожен целый отряд. Эрти каци амцхеносаншиазе, ха? Эрц майнс. Агаравин агара ყავს, ხო? Ара, მე აღარავინ არ ამყავს. Эхла, короче, эсролон, эсролон, მაგათმა ირბინონ და эсролон, რო დახოცონ. იმათაც აღარ აყოთ მე გვეცხენოსნები ესე რომ ვერ დაიჭერენ მაიზა მაინც იოლად. არა, რამხელა ჯარი ყავთ ცხენოს გენერლისა დარჩა 57 კაცი. ო, მორბ რომბით მორბიან. Короче, он ამი უშვარა. Уничтожен целый отряд. Наши бегут с поля боя. Какой позор. Давай, ის ყველა გაიქეცით, მაშინ გადარჩით იქნებ ცოცხლებითო. О, მივეცი და თეთრი დროშა რა. ნაუა, გამათორი ნიმოზდე. ნაურა გენერალი დამიბრიდეს ამათი დედავატირე. იქო აომში აჩქარება არ შეიძლება. ვინ აჩქარდა მე? ამ სლაზე არ უნდა დაგერყა, არა? ე, მე რა ვიცოდი თო.
იმას აღარ დავაკვირდი რა შილდოს ნები რომ ყავდა სულ რა. 1 2 3 პიხორტა რო ყოლოდა კიდე ამოთ გადაურბენდი ძო. კი, სამი ცალი რაზმი. Наши бегут с поля боя. Какой позор. Ну შილდები რო დაცვაში ყოფილიყვნე და იულები მათ იულად ვერ გაერუყიათ რა ეს ძალიან იულად გაგვირუყიეს ეს 4 ცალი რაზმი. Всё. Наши бегут с поля боя. Тяжёлая победа врага. Давай нахოთ რამდენი 1200 კაც ჩვენ დაუბრიდეთ 961 იმათ. მაგრამ ჩვენზე ორჯერ მეტი იყვნენ რა. გენერალ დამენანა მაგრად რა. 11 კონდა ის არა ქვია ავტორიტეტი. კარგი ახლა რა ტრაპიზუდმა რა უნდა გვიქნას თო. ხო, რას ვიფიქრებდი თუ ახლა ესეთი უპირატესობა თუ ექნებოდა ამის დედ დავატირემ. აჰა, ორი სულა დარჩა ამას თო სიცოცხლის მეტი არ. რა უნდა შემოგთავაზოს რა? აუ, თან ახლა ამის ისვლაა, ხო? ხო. შენ რომ მოწები ყველაფერს მაგისვლა იქნება. არა, просто ჩემები რო ვერ მოვიდნენ ახლოს რა, ეს რო დაგეცა. ხო, მე მეკონა დამეხმარდებოდნენ რა ყველა ვარიანტში რა. რო დაგეცა და ეს ფლაც ჩემებიც მოახცევდნენ და შენ რაღაც დაგჭირდებოდა უკვე რა, მე სხვა ჯარი და რაღაცა რა. იოლი იქნებოდა უკვე. ბიჭკარები ისეთ. კიტოქში მშვილდები დარჩნენ, ცოცხლები დარჩნენ, სულ ყველა დაგვებრიდა ველი. არჩა გეტვირთა? აუ, ჩემთან რამდენი ხანია ჩაიჭვირთა? გააკ დისკი? სანამ ჩაგეტვირთება მოვალ 2 წუთში რა. ჩემთან გაივს, აა ჩაიჭვირთა. ორა შენელებული კადრია. გაიქეცი შენი მიწებისკენ. ო, აბა რა ოქნა. ჰმმ, ничего, дальше я матац каргат. ეუ ბიჭო, რა არის? ვეღარ მოძრაობენ ჩემები. ა, აღარა აქვს ვლა ესე იგი. ეც ამოვალორ. ჰმმ. კიდო. არა, ესენი ვერ გაბედავენ, რას ვერ გაბედავენ 14000 ჯარზე რაც იყოს. არც ასად არ ყოს ახახლომახლო ხალხი რომ გადმოიყვანო. ისე აქ ერთი ის არის, ახლა მე მგონი უფრო ახლობა მე შენთან შეიძლება. აი, თქვა ეს გენერალი გადმოიყვანე აქეთ ხო მე? თქვა მარშით მოიყვანე და გადავაბარე ამ გენერალს. აზრი. ის მარტო ერთი გენერალია რა აზრი აქვს? просто ის აზრი აქვს რომ ჩემ გენერალს ახლა ვაფშე ხალხი არ ყავს რა. ხო, ეგ მართალია. ერთ ფულებზე უნდა ჩამოვუბინო იქნება ვინმე მომწეს რა. მე 140 ოქრო მაქვს, შემიძლია 100 მოგცე.
ასი უკრო რაში მიშველის. Ну, схებიც ხომ მოგცემენ თუ რაღაცა მოგცეს. ბახტრია მიქნემ გიჯიგროს. არა, ყველას ნისკი აქვს. Ну, трапезунისკენ ვერ ჩავა ყველა ვარიანტში ეს. ორი გზა აქვს, ან მოდის ჩვენ გვებზის, ან მოდის ჩემ ქალაქზე ზემოთ. სამოსატაზე მოდის. მარა ქალაქს არ დატოვებს, ახლა შანსი არის ქალაქს რო დატოვოს, დაკარგავს. გარნიზონში ჯარი აღარ აყავს პრაქტიკულად, ყველა დაუნადგურეთ. დარჩა 300 კაცი ყავს ჯარი მაშინ გარნიზონში. კაცი შვილი არ მაძლევს ფულს, რომ სამჭირდება მაშინ რა. რა უკნაბა უნდა მივიცე რა შემდეგ ის უნდა. ვერაფერს აღარ აკეთებ? ვერაფერს ვაფშე. დავაი. სეივი არ დაგავიწყდე. ნახოთ აბა ერთი რა სიზავს. დავიდა. უეჭველი დამარტყავს რა. ვასტანიე რა ბოვო, ამათი დედავატირე რა, ამათმა ხო არო ჭტვინი წაიღეს რა. სელევ კიდები უკან გამოიწ. ну а вот асизодно. Имасим хела провинციები აქვს იქრო. ეგრე ადვილად ვერ აიღებენ მაგას. მოვიდა ფანდო. ეს მომადგა. ალყა დაგარტყა. გებძვის? ხო, მეგრძვის რა უკნავე ავტომობილს თუ ისე. არა, ვიბძოლოთ, ეგრე წავაგებთ ალბათ სავარაუდოდ. ხო, მაგრამ სერია გამოვა 100 წუთი. არა, არ წავაგებთ. ისა, ჩვენ ახლა შეგვიძლია ეს სერია დავანთავროთ და გავაგრძელოთ შემდეგ სერიაში პირდაპირ. მეცი ავტო. მო ნუ ზვიდან რაკი მოგადგენენ შეგ ვარიანტი გვაქვს ესე იგი ხო ეს ჩვენ პირდაპირ უნდა გვექნა უნდა გვებძოლა ნაპირზე დავხვდებოდით რო გადმოხვდებოდნენ ეგრევე მივაკლავთით პერგამი დარბის კიდე რაღაც ცუდად მეჩი მათ სლომა ინტერესებს რა. ტრაპიზონდის. ფუ შენი კაბალაში დამატგა ეს დამპალი ისა. რა ხელა ჯარით მოვიდათ ანუ. აქ არაფერი არ აკავდა ხო? უჰ, არაფერი კაც. ნუ ეგ არაფერი. ორ სისხლი გაასხა არტერიიდან. 51 კაცი დაკარგეს იმათ 600 ჩვენ. და კიდე რანგი მოემატა ამისი. წავიდა თან. დამარტყა, გავიქცეთ. ვერ გეხმარები? ვერა. აუს ბიჭო იმენა რა. არო ჩე რა შემი კიკინა. так შანსები რა გვაქვს? არაფერი ავტობოი მიეცი რა. აბსურს რა, ურაკა იმ ფილდოსნები და შურდულოსნები ყავს. 46% კი მაქვს ისე აქ. მოდი ვებძოლოთ, აი იქნე მეტი დავუხოცოთ. არა, მივეცი ავტო უკვე. ამაცე ბატილავე კიდე რა. კიდე მომწდა ეს დამპალი, ესა არა ვეღარ. არა ვეღარ მოგწდებოდა მესამედეთა შანსი არის. ამათ ფლოტი საყოლია თო, სად სინოპაში მოდის მე მგონი. არო ჩემი ძირითადი ჯარი გამინადგურეს რა.
მეორე გენერალი იქი რა ამჩათლა. მოდი ახლა დავემშვიდობოთ მაყურებელს და შემდეგ სერიაში გავუგრძელოთ ეს ამბები. აჰა. თორე დიდი სერია გამოვამართლა. დაგემშვიდობებით მეგობრებო, დარჩით ჩვენთან, უყურეთ, ისიამოვნეთ და გვპირდებით კიდე ბევრ ახალ და საინტერესო ვიდეოებს, რა თქმა უნდა. კარგად ზონდებოდეთ. ნახვამდის.